ბრიტანული პოლიცია უოლშერის საგრაფოში სოლსბერის მახლობლად ეიმსბერიში მომხდარი სერიოზული ინციდენტის შესახებ იტყობინება. გავრცელებული ინფორმაციით, ქალაქში დაუდგენელი ნივთიერების ზემოქმედების ქვეშ მყოფი ორი ადამიანი იქნა ჰოსპიტალიზირებული. მათი მდგომარეობა კრიტიკულია. უგონოდ მყოფი 40 წლის ქალი და მამაკაცი ერთად სახლში 30 ივნის აღმოაჩინეს და სოლსბერის ავადმყოფოში გადაიყვანეს. სამართალ დამცველები ცდილობენ დაადგინონ არის თუ არა მათი მოწამვლა დანაშაულის შედეგი. ამასთან ქვეყნის ჯანდაცვის სამინისტროში აცხადებენ, რომ საზოგადოების ჯანმრთელობას არაფერი ემუქრება. შეგახსენებთ, მარტის დასაწყისში სოლსბერიში ორმაგი აგენტი სერგეი სკრიპალი და მისი ქალიშვილი მოწამლეს.